მადლობას მოგახსენებთ, რომ მობრძანდით აშშ-ის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს ახალი USAID-ი განათლება მომავლისთვის პროგრამის გახსნაზე. პროგრამა ხორციელდება განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან მჭიდრო თანამშრომლობით. მინდა ვთხოვო ბატონ გიორგი ამილახვარს, განათლებისა და მეცნიერების მინისტრს, რომ გახსნას დღევანდელი ღონისძიება. ისმის ხო? ერთი. მოგესალმებით ყველას. პატივია ვიმყოფებოდე ამ ღონისძიებაზე. პირველ რიგში მინდა მივესალმო ქალბატონ ერინ ელიზაბეთ მაქის დიდი პატივისცემით. Welcome to Georgia. მივესალმო ადგილობრივი მისიის ხელმძღვანელებს, USAID-ის ამ ძალიან კარგი ახალი პროგრამის ყველა ჯგუფის წევრს. დამსწრე საზოგადოებას, ჩვენს კოლეგებს, დღეს მართლაც მნიშვნელოვანი დღეა. ალბათ თავშივე უნდა აღინიშნოს ის მრავალწლიანი უპრეცედენტო კონტრიბუცია, ინვესტიცია, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატები, მათ შორის რა თქმა უნდა USAID-ი, წლების განმავლობაში საქართველოში დებს ადამიანური კაპიტალის განვითარებისთვის. ეს ნამდვილად უპრეცედენტოა და ამისთვის არ დავიღლებით, რომ მადლობა გადაუხადოთ ჩვენს მეგობრებს, ამერიკელ ხალხს, ვინაიდან იმ შედეგებს, რასაც ნელ-ნელა, მაგრამ მაინც ვაღწევთ განათლებაში და მეცნიერებაში, მნიშვნელოვნად არის თქვენი წვლილის ჩართულობაც, დამსახურებაც, ამიტომ ამისთვის კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორს. რაც შეეხება დღევანდელ ღონისძიებას და ამ ძალიან მნიშვნელოვან წამოწყებას, ფაქტია, რომ ისეთი ადამიანებით არის დაკომპლექტებული ეს ჯგუფი, კარგად იციან და კარგად ხედავენ იმ პრობლემებს და გამოწვევებს, რომელიც ახლა სისტემაში გვაქვს, სხვადასხვა საფეხურზე, მათ შორის განსაკუთრებით ზოგადი განათლების საფეხურზე. ბოლო რამოდენიმე თვეა, რაც ახლა ვართ ამ პოზიციაზე, თუ რამეზე ვმუშაობთ სამინისტროში, ნამდვილად არის ზოგადი განათლების მიმართულება, ის პრობლემები, გამოწვევები, თუ როგორ შევეჭიდოთ, როგორ გავუმკლავდეთ, რაც მე არ მიყვარს თავდაბლობა და არც ჩვევია, რომ რაღაცაზე საჯაროდ არ ვილაპარაკო, ის პრობლემები, რომელიც გვაქვს სისტემაში და აქ მსხდომებმა კარგად იცით. დაწყებული ეს ინფრასტრუქტურით, გაგრძელებული მასწავლებელთა გამოწვევებით, კვალიფიკაციის ამაღლებით, სახელმწიფო პოლიტიკით, გაგრძელებული სახელმძღვანელოების ნაწილით, სასწავლო გეგმით და ასე შემდეგ. ამიტომ ყველა ამ კუთხით აქტიურად მიმდინარეობს გარკვეული საკითხების დამუშავება, თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ აღარ ვართ უკვე დამუშავების ეტაპზე, არამედ უკვე თითქმის ჩამოგვიყალიბდა ხედვა თუ როგორ შევეჭიდოთ იმ გამოწვევებს, რომელიც ამ სფეროში დაგვიკროვდა. და სწორედ წეღან ვეუბნებოდი კოლეგას, აი კარგი დროა, როდესაც იწყება ეს პროექტი განათლება მომავლისთვის, რომელიც მე დარწმუნებული ვარ მჭიდრო თანამშრომლობით, ახლო კოორდინაციით და ჩვენსგან ამის სრული მზაობა არის და იქნება და ეს პირველივე შეხვედრაზეც დაგიდასტურეთ, სწორედ დაგვეხმარება ჩვენს ხედვებთან ერთად იმ ნაბიჯების განხორციელებაში, რომელსაც ახლო მომავალში ვგეგმავთ. მათ შორის სკოლის ავტონომიის გაძლიერებით, მათ შორის მასწავლებელთა კვალიფიკაციის ხედვის ოდნავ შეცვლით, მათ შორის სხვადასხვა საკითხებით ახლა აღარ წავალ სიღრმეებში, ამიტომ ახლო მომავალში მე გთხოვთ, რომ შევიკრიბოთ ჩვენ სამინისტროში ამ საკითხებთან დაკავშირებით
კონკრეტულად ჩამოვაყალიბოთ და შევაჯეროთ ერთმანეთთან ის ხედვა, რომელიც სამინისტროშია, ის ნაბიჯები, რომლის გადადგმასაც თქვენ აპირებთ ამ პროექტის და პროგრამის ფარგლებში და დარწმუნებული ვარ იმ ბიუჯეტით, იმ ვადაში, რომელიც ამ პროგრამას გააჩნია, შეგვიძლია ხელშესახები შედეგები მივიღოთ, ვინაიდან არ მგონია ჩვენ რაიმე პრობლემის იდენტიფიცირებაში შესთომა დაუშვათ და მით უმეტეს მისი გადაჭრის გზებში თქვენთან ერთად. ამიტომ ამ კუთხით გიწვდით სრულად თანამშრომლობის ხელს, შევქმნათ სამუშაო ჯგუფები, ჩვენს და თქვენ შორის ავაწყოთ სწორი კოორდინაცია და მე დარწმუნებული ვარ თქვენც ანალოგიურად ხარს დაუჭერთ იმ ხედვებს და იმ პრობლემების გადაჭრის გზებს, რომელსაც ჩვენ რა თქმა უნდა გაგიზიარებთ. კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გითხრათ გულითადი იმ მხარდაჭერისთვის, რომელსაც ახორციელებთ არა მხოლოდ ზოგადი განათლების ნაწილში. ჩვენ ძალიან კარგი თანამშრომლობა გვაქვს იგივე პროფესიული განათლების ნაწილში, უმაღლესი განათლების ნაწილში და ამ კუთხით მიგვაჩნი ხართ ერთ-ერთი მთავარი და ძალიან სანდო პარტნიორი. ამიტომ მადლობა ამ ყველაფრისთვის, გილოცავთ დღევანდელ დღეს და დაე 5 წლის თავზე, როდესაც შევიკრიბებით ამ პროგრამას ხელშესახები გამოწვევები გადაეჭრას ჩვენ სისტემაში. დიდი მადლობა. მინდა მივესალმოთ ჩვენი პროგრამის დონორის წარმომადგენელს, აშშ-ის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს, ევროპისა და ევრაზიის ბიუროს ადმინისტრატორის მოადგილეს, ელჩს, ქალბატონ ერინ ელიზაბეთ მაქის. Please. Good afternoon. Whoa. Sorry. At least we know it's working. Dear Minister Amilakaviri. Okay, close enough. Members of Parliament, public officials, teachers, school administrators, and education experts, I am honored to be here to deepen the United States-Georgia partnership in the field of education. The U.S. government has supported Georgia for more than 30 years. This support has been to advance its democratic progress, its prosperity, and its security. As part of that support, my agency, the United States Agency for International Development, or USAID, has worked to develop the education sector in Georgia since 2008. Education is a key element of our strategic partnership, as education forms the foundation of Georgia's future as a prosperous, democratic, stable society integrated with Europe. USAID is proud to partner with the Georgian government, with Georgia's schools, civil society, and others to improve access to quality education at all levels, as the minister mentioned, general education, university education, vocational education. All of these are vital to ensure that Georgians have the skills to propel their country forward in the 21st century, and your potential is unlimited. Including some of you that are gathered here today have benefited from and will contribute to what we see as an outstanding opportunity to realize this future and unlock this potential. The partnership enables students to develop critical literacy and numeracy skills and support civic education, which is the bedrock of a stable democracy. We have worked together to enhance legal education at universities and fund skills training programs to help Georgian workers get good jobs in a more competitive and modern economy. Dovetailing this with our economic growth efforts means that we will drive forward together the economic prosperity that Georgia has to offer, not just to itself, but to the region and the rest of the world. The U.S. government views education as a fundamental right that allows all people, regardless of their ethnicity, religion, or other status, to contribute to and benefit from the development of their societies.
In a democratic society, an educated public is necessary to ensure informed decision-making and preserve democratic values and strengthen institutions. Moreover, a strong education, as I already mentioned, creates prosperity. It provides people with the skills and knowledge that they need to provide a good life for themselves, for their families, for their community, and for their nation. A strong education system is also necessary for the Georgian people to benefit from the opportunities presented by deeper integration with Europe and the rest of the world. An educated populace is also more resilient to disinformation and malign influence, as an educated public is able to discern fact from fiction and make critically informed choices between what they read, watch, and listen to. Choice, informed choice, is equally a bedrock of a strong, vibrant democracy. So USAID's new Educating the Future program will build on the progress that Georgia has already made in strengthening its education system. We will partner with the Ministry of Education and Science, with Georgian universities and Arizona State University to train future cadres and cohorts of teachers. Teachers are a secondary element of society, vital to raising our children, to providing them with these opportunities and this backbone of a brighter future, regardless of where you are. In my country, we work very hard to support the education system as well. And we see that with teachers lies, and good teachers, lies the future and hope of a better tomorrow. We're also going to work with strengthening civil society to support the teaching profession and parents' efforts to advocate for the educational needs of their children and continue that education at home. Together, we will invest in teacher training programs that provide aspiring teachers with that strong foundation in educational psychology, pedagogy, and curriculum development. Just as we recognize the important role of teachers, we understand that school administrators, that is, the oversight of the educational system, is equally critical to be able to provide the best possible education for future generations. Teachers can't do it alone, administrators can't do it alone, civil society can't do it alone, and certainly parents can't do it alone. We have to all work together to ensure that we provide that best opportunity and future for our children and for our grandchildren. So through this partnership, we will help school administrators act as instructional leaders within their schools, shaping curriculum and fostering a culture of inclusion, innovation, and excellence. In closing, let me reiterate that USAID's partnership with the government of Georgia, with the schools, with academia, with civil society, with the parents, advances a simple and essential goal: to help Georgia continue moving forward as a strong, stable, democratic, educated, prosperous country, integrated with Europe at the heart of the Silk Road, and able to offer not just a brighter future for Georgia, but for the entire region and, frankly, the rest of the world. So thank you very much for your commitment, your partnership, for today, and more importantly, for the future. Thank you. Thank you. USAID განათლება მომავლისთვის პროგრამა ხორციელდება 4 პარტნიორი ორგანიზაციის მიერ. მათ შორის არიან ქემონიქს საერთაშორისო, არიზონის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ღია მსოფლიოს სკოლების ქსელი და საქართველოს უნივერსიტეტი. სიტყვა მინდა გადავცე არიზონის სახელმწიფო უნივერსიტეტის განათლების სკოლის ასოცირებულ დეკანს ქალბატონ ივეტა სილოვას. Please. Მოგესალმებით. ჩემთვის დიდი პატივია დღეს თქვენთან ყოფნა. I am honored to represent Arizona State University at the launch of Educating the Future program
The world is changing faster than ever, and our long-established institutions, including schools and universities, are not changing fast enough to address the increasingly complex problems that we are facing today. Universities worldwide have prioritized basic research over application and outcomes, and individual attainment over transdisciplinary collaboration, diminishing the social impact of knowledge production. In a sense, education institutions today are actually also deeply implicated in the cascading crisis that we are facing, from the crisis of democracy to the climate crisis. But education can also be a powerful tool for change, helping us to harness our intellectual capacity to ensure a more peaceful and sustainable future in which well-being is attainable for all. ASU's mindset of innovation attracts a very creative and dynamic network of scientists, scholars, and innovators, laying the foundation for international cross-disciplinary partnerships that respond to existing and emerging challenges to shape and inform our future. And we recognize that we cannot do this alone. One of ASU's core design aspirations is our commitment to inclusivity and reciprocal partnerships, which is reflected in our university charter, which states that we want to be known not by whom we exclude, but whom we include and how we help them succeed, advancing research and discovery of public value, and assuming fundamental responsibility for the economic, social, cultural, and overall health of the communities that we serve. For 9 consecutive years, ASU has been ranked #1 as the most innovative university in the United States. And this underscores ASU's commitment to the simultaneous pursuit of excellence, increased access to quality education, and more importantly, meaningful societal impact. Working with partners within the university and across the other institutions around the world, we are trying to redefine the role of university in ways that enable it to make measurable impacts through development of implementable tools and knowledge in order to develop actionable and scalable applications for a stronger future. So we cannot really isolate university from the society anymore. We really have to take a responsibility for what we do and the changes that we can make. In Educating the Future program, ASU will be represented by Mary Lou Fulton Teachers College, which is the largest teachers college in the United States. And we will draw on the expertise and synergies across the campus, from the University Design Institute, with whom we work very closely, to global academic initiatives, to the Global Futures Lab, which is one of the probably most exciting latest flagship initiatives at ASU. We will specifically focus on working together with Georgian universities to redesign the curriculum in teacher preparation programs to include universal design for learning at 3 different levels. First of all, across coursework and practicum, where we will emphasize and prepare educators to create and maintain inclusive, equitable learning environments that support individual and collaborative learning experiences, that foster critical thinking and active engagement and well-being of all learners. The same approach will also inform student services and also work at the school leadership level to ensure that we do focus on student well-being throughout all of their studies. And this commitment to inclusivity and impact will also be reflected in the broader university and school ecosystem, emphasizing approaches that enable cross-disciplinary teams to coordinate research, project-based learning, and design thinking. This includes learning how to create and sustain a culture of innovation, collaboration, and collective excellence, while successfully interpreting and researching school-based data to support student success. We hope that the impact of our joint work will open up new areas of collaboration among stakeholders at all levels of the education system, not just the universities and the schools. At ASU, innovation goes hand in hand also with a broad range of technology-based learning tools paired with robust resources. From our Office of Global Digital Learning
to ED+, and to the newest Dreamscape Learn, which is the virtual reality learning opportunity. We will support faculty in advancing digital educational initiatives and research, as well as enhancing student learning experiences through the innovative use of technology. And finally, as I said before, we approach all of our partnerships by engaging with universities in strong collaborative and reciprocal relationships. So we hope to learn as much from Georgian universities and with Georgian universities as they will learn also from us in return. And this is to allow for knowledge sharing, networking opportunities, and resource synergies to ensure the longevity of the interventions. And here we will draw on our expertise and experiences in other USAID projects that we are currently working in Morocco and Egypt, both in teacher education, as well as our work in Malawi on digital transformation in higher education. We also have very extensive collaborations and networks with universities in Europe, in Eastern and Central Europe and Central Asia, and across the African continent. We hope that all of these networks also will extend to our partners in Georgia to develop new partnerships and new professional connections. And whether it is through individual scholar to scholar or practitioner to practitioner connections, or whether it's through more formal institutional partnerships through the centers of excellence across the universities, we believe that it's more urgent than ever to mobilize forces in order to address the different global challenges we face, from refugee education to climate and sustainability education, to innovations in education, education leadership, artificial intelligence, and more. There are so many challenges that we are facing. And we cannot solve these planetary challenges alone, as I have said before. It is really probably more critical than ever is that we mobilize forces together to redefine the role of the universities in ways that enable higher education institutions to become more active players in the reforms that are happening and assume a fundamental responsibility for economic, social, and cultural well-being of our communities, but also for the overall well-being and health of the planet that we inhabit. We are really looking forward to working together with all of the partners here in Georgia, but also across our broader networks. Thank you. ეხლა გვინდა წარმოგიდგინოთ ვიდეო პრეზენტაცია ჩვენი პროგრამის შესახებ. მოსწავლეზე ორიენტირებული სასკოლო გარემოსა და ხარისხიან განათლებაზე ხელმისაწვდომობის გაზრდისთვის ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტომ საქართველოში დაიწყო პროექტი USAID განათლება მომავლისთვის. 2004 წლიდან USAID საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან თანამშრომლობით მხარს უჭერს განათლების სფეროს განვითარებას. აღნიშნული პერიოდიდან USAID-მ $100 მილიონ ამერიკულ დოლარზე მეტი დაფინანსება გამოყო, როგორც ზოგადი, ასევე პროფესიული და უმაღლესი განათლების განვითარებისთვის. სახელმწიფოსთან და კერძო სექტორთან 20 წლიანი თანამშრომლობით მიღწეული შედეგები მასშტაბური და მდგრადია. USAID განათლება მომავლისთვის მიზნებია. მომავალ მასწავლებელთა მომზადების საუნივერსიტეტო პროგრამების ხარისხისა და ინკლუზიურობის ამაღლება, სკოლის მართვის გაუმჯობესება, სკოლის ავტონომიურობის გაძლიერება. არიზონის სახელმწიფო უნივერსიტეტი ითანამშრომლებს ადგილობრივ უნივერსიტეტებთან მასწავლებლების მომზადებისა და განათლების ადმინისტრირების პროგრამების ხარისხის გაუმჯობესების მიზნით. უნივერსიტეტების ბაზაზე დაარსდება წარმატებული პრაქტიკის გაზიარების ცენტრები. მასწავლებლის პროფესიის პოპულარიზაციის მიზნით დაიგეგმება არაერთი აქტივობა. სკოლის მართვის გაძლიერებისა და მდგრადი განვითარებისთვის შეიქმნება გაზიარებული ლიდერობის მოდელი. სკოლის მართვის გუნდის წევრებს შესაძლებლობა ექნებათ ისარგებლონ საჭიროებაზე მორგებული პროფესიული განვითარების პროგრამებით. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ერთ-ერთი პრიორიტეტის სკოლის ავტონომიურობის გასაძლიერებლად შეიქმნება საგანმანათლებლო რესურს ცენტრების ბაზაზე ინსტიტუციური განვითარებისა და თანამშრომლობის პლატფორმები.
ეს ხელს შეუწყობს რეგიონულ დონეზე საუკეთესო პრაქტიკის მხარდაჭერასა და გაზიარებას, ასევე საგანმანათლებლო დაწესებულებების ეფექტიან თანამშრომლობას. 5-წლიანი პროგრამა USAID განათლება მომავლისთვის გაზრდის ხელმისაწვდომობას ხარისხიან ზოგად განათლებაზე. პროექტს ახორციელებს საერთაშორისო განვითარების საკონსულტაციო კომპანია ქემონიქსი, ამერიკის შეერთებული შტატების არიზონის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ამერიკის შეერთებული შტატების სკოლების მსოფლიო ქსელი და საქართველოს უნივერსიტეტი. პროექტი მხარდაჭერილია საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ. USAID აგრძელებს საქართველოს განათლების სისტემის მხარდაჭერას და ქვეყნის ევროპული და დემოკრატიული მომავლის მშენებლობას. ჩვენი სტუმრები მიდიან, მაგიტომ ერთწუთიანი შესვენება გვექნება და გადავალთ შეკითხვებზე. პროგრამასთან დაკავშირებულ კითხვებზე გიპასუხებთ მე, ინდირა მირანაშვილი, პროგრამის ხელმძღვანელი. ქალბატონი ირინა აბულაძე, ხელმძღვანელის მოადგილე და სკოლის მართვისა და ავტონომიის მიმართულების ხელმძღვანელი და ქალბატონი ეკატერინე სლოვინსკი, პროგრამის საუნივერსიტეტო კომპონენტის ხელმძღვანელი. გისმენთ. პრეზენტაცია ცოტა მოკლე იყო დროის სიმწირის გამო, მაგიტომ ალბათ რომ რაღაც კითხვები გექნებათ. ეხლავე მიკროფონს მოგაწვდით. არა, მოგესალმებით, ბაია კვიციანი, განათლებისა და მეცნიერების კომიტეტის მოადგილე საქართველოს პარლამენტიდან. მე ჩემ ჭრილში მექნება კითხვა, იმიტომ რომ ჩვენ ბევრ პროგრამასთან თანამშრომლობთ, USAID-ის არაერთ პროექტთან გვითანამშრომლია და საკმაოდ წარმატებულია ხოლმე ის ცვლილებები, რასაც ერთად შემდგომ ვახორციელებთ. მე მაინტერესებს მე ბევრი არაფერი ვიცი თვითონ ამ კონკრეტულ პროგრამასთან დაკავშირებით და როგორ შეიძლება შედგეს თქვა ჩვენი თანამშრომლობა, რა ჭრილში შეიძლება მოვიაზროთ, ჩვენ თემატურ მოკვლევებს ვახორციელებთ, როგორც იცით, საზედამხედველო ინსტრუმენტი არსებობს და შეგვიძლია ამ ჭრილზე ვისაუბროთ, ანუ თქვენი აზრით როგორ იქნება შესაძლებელი პარლამენტის და ამ პროექტის პროგრამის თანამშრომლობა. მადლობა. პირველ რიგში ვფიქრობ, ალბათ უნდა შევხვდეთ. ეს პროექტი ახალია, სულ რამოდენიმე თვის არის და ძალიან ბევრი შეხვედრები გვაქვს დაგეგმილი. ფაქტობრივად პირველი წლის საკმაოდ დიდი ნაწილი იქნება გამოყენებული იმისთვის, რომ მოვიკლვიოთ, გავიგოთ, გავიზიაროთ სხვების აზრი, რომ რაღაც კოლაბორაციულად მიუდგეთ და გადავწყვიტოთ პრობლემები. დაელოდეთ ჩვენგან ზარს, მალე დაგირეკავთ. მარინა უშვერიძე, USAID-ის სამოქალაქო განათლების პროგრამის დირექტორი. იყოს არა უშავს. მარინა უშვერიძე, USAID-ის სამოქალაქო განათლების პროგრამის დირექტორი, გისურვებთ წარმატებებს ძალიან მნიშვნელოვან საქმეში, დარწმუნებული ვარ, რომ 5 წლის მერე დავგვპატიჟებთ არაჩვეულებრივი შედეგების პრეზენტაციაზე. ერთი კონკრეტული შეკითხვა, რამდენ სკოლასთან იმუშავებს, ყველა სკოლასთან იმუშავებს თუ აი როგორ არის ეს სკოლების შერჩევის პრინციპი, თქვათ მუნიციპალიტეტების მიხედვით, კონტინგენტიანობის მიხედვით და ასე შემდეგ. მადლობა. მოგესალმებით.
ძალიან მოკლედ ვიტყვი ამასთან დაკავშირებით ჩვენ ახლა და შეიძლება ქალბატონ ბაიას კითხვასაც რაღაცნაირად ეხმიანებოდეს ეს კომენტარი პირველი აი ეს ფაზა, ასე ვთქვათ, სამუშაოების არის, რაც შეიძლება მეტი ინფორმაციის ამოღება იმის გარდა, რაც ვიცით, სპეციფიკებთან დაკავშირებით სკოლას და ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ ვამბობთ ხოლმე, რომ საქართველოში არ არის ერთი იმდენად ძალიან სხვადასხვანაირია კონტექსტი, მაღალმთიანი, მთის და სოფლის, ბარის, ქალაქის, ხო? შესაბამისად, აი ახლა რასაც ვაწარმოებ, რა თქმა უნდა, ვეყრდნობით სხვადასხვა ორგანიზაციების, პარლამენტის, სამინისტროს პროექტების ფარგლებში არსებულ, ასე ვთქვათ, ანალიტიკას და ჩვენის მხრიდან ემისი ძალიან დიდი მადლობა დიტოს და ქალბატონ მაიას და მის გუნდს, რომელიც ძალიან გვეხმარება ამ პროცესში, გავაანალიზოთ კიდევ უფრო სიღრმისეულად სკოლის მართვასთან და ავტონომიის გამოწვევები სხვადასხვა სეგმენტში, სხვადასხვა სპეციფიკებში და შესაბამისად უკვე აი აქედან გამოკვეთილი მიგნებების საფუძველზე დავგეგმავთ უკვე კონკრეტულად როგორ შევდივართ სკოლებში და ასე ვთქვათ იქნება ის აქტივობები, რა თქმა უნდა, მინისტრთან და სამინისტროსთან მჭიდრო კოორდინაციით. და რაც შეეხება თემატურ მოკვლევებს, ქალბატონ ბაია, ჩვენ მზად ვართ ის ანალიტიკური სამუშაოები, რაც პროექტის ფარგლებში განხორციელდება, გაგიზიაროთ, შეგვიძლია ვიმსჯელოთ და ასევე, რა თქმა უნდა, მოხარული ვიქნებით თუ მივიღებთ თქვენგანაც აი ამ თემატური მოკვლევის ფარგლებში შეგროვებულ მონაცემებს, იმიტომ რომ ეს პროცესში დაგვეხმარება. ასე რომ ერთი შემიძლია გითხრათ ქალბატონ მარინა, რომ ჩვენ გვეყოლება პარტნიორი სკოლები, როგორც საუნივერსიტეტო კომპონენტისთვის და ეკა დაამატებს ალბათ ამ კუთხით, იმიტომ რომ პრაქტიკის გაძლიერება არის ერთ-ერთი ჩვენი მიზანი და უფრო მეტი კავშირის დამყარება სკოლებსა და უნივერსიტეტებს შორის და გარდა ამისა გაზიარებული ლიდერობა და ზოგადად ავტონომია გაძლიერების კონტექსტში ჩვენ შევარჩევთ პარტნიორ სკოლებს, თუმცა ამ ეტაპზე თავს ვიკავებთ რაოდენობის დასახელებისგან, იმიტომ რომ მაინც უფრო გვინდა რომ ამ სპეციფიკას ვუპასუხოთ, ასე ვთქვათ, რაც გამოიკვეთება და არ ვართ ორიენტირებული მაინც და მაინც რაღაცა ფიქსირებულ რაოდენობაზე. გვინდა რომ სადაც შევალთ, ის იყოს სიღრმისეული შესვლა და იმ მოდელების განსაზღვრა, რაც იქნება მორგებული შემდეგ იმავე კატეგორიის სკოლისთვის, რომ მე შესაბამისად სამინისტრომ უფრო ფართომასშტაბიანი ინტერვენცია განახორციელოს უკვე რაღაცა კონკრეტულ კვლევაზე და პილოტირებაზე დაყრდნობით. მადლობა. ჩვენ მზად ვიქნებით, რომ მიგნებებთან დაკავშირებით უკვე ვისაუბროთ ალბათ ამ წლის ბოლოს, დეკემბრის ბოლოსკენ, იანვრის პირველ ნახევარში ყველა შემთხვევაში უკვე პროცესში ვართ და ამის გაანალიზებას დასჭირდება დრო, მაგრამ მანამდე შეგვიძლია შევხვდეთ და პროცესზე ვისაუბროთ, ასე ვთქვათ, იმაზე, რაც უკვე ვიცით და სადაც უკვე დავიგეგმეთ. მადლობა. ერთი შეკითხვა შეიძლება მანიშნეს, რომ შემიძლია დავსვა მაია ბაგრატიონი, ორგანიზაცია მაგ ჯორჯია, შემიძლია ავდგე, მოგესალმებით. რა საკვირველია გვაინტერესებს ინკლუზიის კომპონენტი როგორ იქნება გათვალისწინებული ამ პროექტში, როგორც საუნივერსიტეტო განათლების დონეზე, ისე სკოლის მართვის დონეზე და საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეთა განათლების გაუმჯობესების კუთხით და აქვე ხომ არ განიხილავთ სკოლებს შორის სწორედ რესურს სკოლების გათვალისწინებასაც, იმიტომ რომ თქვენ ახსენეთ ირინა, რომ ასე ვთქვათ, ბევრი სისტემა გვაქვს და ერთ-ერთი სისტემა სწორედ არის რესურს სკოლები. აი ამაზე თუ გაქვთ უკვე გარკვეული მონახაზი. მადლობა. მადლობა კითხვისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი შეეხეთ და ჩვენ უბრალოდ არ ქონდა ამის შესაძლებლობა, რომ მეტი აქცენტი გაგვეკეთებინა. ინკლუზიური განათლება და სწავლების უნივერსალური დიზაინი არის ერთ-ერთი გამჭოლი მიმართულება პროექტისთვის, ცალკე ექსპერტი ყავს, რომელიც
ამ მიმართულების გაძლიერებაზე იზრუნებს და სწორედ ეს პრინციპები ჩაიდება როგორც საუნივერსიტეტო განათლების დონეზე, ასევე სკოლების დონეზე და იქნება ასახული როგორც შინაარსში, ასევე მიდგომა იქნება ესეთი, ანუ როგორც სასწავლო შინაარსი, ასევე მიდგომა. და ამიტომ ვფიქრობთ, რომ შეგვიძლია ამ პროექტის ფარგლებში მნიშვნელოვანი, ესე ვთქვათ, როგორც იყო აღნიშნული, ხელშესაღები შედეგები დავდოთ 5 წლის შემდეგ. ისმის ჩემი ხმა მოგესალმებით და გილოცავთ პროექტის გამოცხადებას. ნათია ჯოხაძე გახლავართ გაეროს ბავშვთა ფონდიდან. ასეთ შეკითხვა მაქვს რამდენიმე. პირველი საინტერესო იქნება გავიგოთ რომელი უნივერსიტეტები იქნებიან ჩართულები და იქნებიან თუ არა ჩართულები რეგიონული უნივერსიტეტები. და ასევე სახელმწიფო და კერძო უნივერსიტეტების ჩართულობაზე იქნებოდა საინტერესო ინფორმაცია. მეორე შეკითხვა განათლების სპეციალისტები ბრძანდებით და კარგად იცით რომ 300 კრედიტიანი სამაგისტრო პროგრამა მოქმედებს მასწავლებელთა მომზადების უკვე უნივერსიტეტებში და თქვენი პროექტის ფარგლებში ამისი გადახედვა მოხდება, თქვათ ან შეიძლება გაქვთ უკვე ანალიზი გაკეთებული რომ თქვათ დასახვეწია გასავითარებელია და ასე შემდეგ საინტერესო იქნებოდა ამისი მოსმენა და მესამე კომპონენტი შეეხება თუ არა თქვენი პროგრამა სკოლამდელი განათლების მოსამზადებელ პროგრამას უნივერსიტეტებში, რომელიც არის საბაკალავრო სკოლამდელი განათლების მასწავლებლების მოსამზადებელ პროგრამას, რომელიც არის საბაკალავრო დონე. მადლობა. ნათია, დიდი მადლობა კითხვისთვის. დავიწყებ ბოლოდან. სავარაუდოდ ისე ვფიქრობთ, რომ ამ სკოლამდელი განათლების სეგმენტს ჩვენ არ შევეხებით, იმიტომ ისედაც საკმაოდ ფართო სპექტრი გვაქვს დასაფარი. რაც შეეხება უნივერსიტეტების შერჩევას, ეს საკითხი ახლა ყველაზე აქტუალურია. და პროექტი კიდე იმითაა გამორჩეული, რომ როცა დაიწყო ჯერ უნივერსიტეტები თავიდან არ იყო შერჩეული. ანუ ეს პროცესი იქნება ძალიან ღია და ძალიან საჯარო და ხვალ გვაქვს პირველი შეხვედრა უნივერსიტეტების წარმომადგენლებთან, ვინც ახორციელებდნენ განათლების პროგრამებს და სწორედ მათ უნდა გავაცნოთ ეს დეტალები, შერჩევის პირობები, თანამშრომლობის პირობები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. პროექტის მიზნიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჩვენ გვსურს რომ დაუფაროთ საქართველოს რეგიონალური დაფარვა იყოს საკმაოდ დიდი, ასევე რაოდენობრივი დაფარვა იყოს საკმაოდ დიდი და ასევე აი რაც თქვენ აღნიშნეთ ინკლუზიურობის თვალსაზრისითაც ისეთი ჯგუფების მოცვა გვინდა ამ 3 უნივერსიტეტის შერჩევით. აღსანიშნავია, რომ აი ეს კრიტერიუმები არა რომელიღაცა ერთ უნივერსიტეტთან მიემართება, არამედ 3 უნივერსიტეტმა ერთად უნდა მოგვცეს კარგი და ეფექტიანი დაფარვა, ისეთი, რომელიც ქვეყნის მასშტაბზე რაღაცა ძალიან მკაფიო შედეგების დადებას მოგვცემს საშუალებას, რომ დავდოთ მკაფიო შედეგები. ეხლა რაც შეეხება უნივერსიტეტების შერჩევას, ასევე ძალიან საინტერესოა, ეს არის პირველი შემთხვევა, მე მგონი, როდესაც კერძო უნივერსიტეტებს ვიწვევთ თანამშრომლობისთვის და ჩვენ ვაღიარებთ, რომ კერძო უნივერსიტეტებიც არიან ისეთივე სრულფასოვანი წევრები ამ საგანმანათლებლო სისტემის და მათი წვლილი ძალიან მნიშვნელოვანია და ამიტომ კერძო უნივერსიტეტების განიხილება, როგორც ისეთივე თანაბარი, ვთქვათ, კონკურენტები საჯარო უნივერსიტეტების, როგორც წესი საჯარო უნივერსიტეტებზე ხდებოდა ყოველთვის აქცენტი. კიდე ერთი კითხვა იყო, შეიძლება რაღაცა გამომჩა 300 კრედიტიან პროგრამებთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ყველა იმ უნივერსიტეტთან, რომელთანაც ვითანამშრომლებთ, ერთად გავაანალიზებთ 300 კრედიტიანი პროგრამების ეფექტურობას. ასევე ძალიან საინტერესო თანამშრომლობა შედგა განათლების სამინისტროს, უმაღლესი განათლების დეპარტამენტის თანამშრომლებთან და გეგმაში გვაქვს უფრო აქტიური თანამშრომლობა და პრობლემების გამოვლენა და ასევე ამ პრობლემებზე რეაგირება როგორ შეიძლება მოხდეს. ამიტომ ამ მიმართულებითაც დიდი იმედი გვაქვს, რომ არიზონის უნივერსიტეტის ექსპერტული მხარდაჭერა საკმაოდ საინტერესო იქნება და რაღაც კონკრეტულ შედეგების დადების საშუალებას მოგვცემს. კი, ასევე არ ვიცი, თქვენ შეიძლება საქმის კურსში ხართ, რომ ამ ბოლო დროს ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება შევიდა და 240-იანი
კრედიტიან პროგრამებში, საბაკალავრო პროგრამებში უკვე შესაძლებელია როგორც მაინორი 60 კრედიტიანი პროგრამების განხორციელება, რაც დააჩქარებს და ახალ შესაძლებლობას შექმნის მასწავლებლების პროფესიაში შემოსვლის. თორე ის პრობლემა რომ არსებობს, რომ რაოდენობის ისეთი პროფესიები, ისეთ მიმართულებებზე, სადაც დეფიციტურია, ამას ჩვენც ვხედავთ და რაღაც მოსაზრებები გაგვაჩნია, მაგრამ მნიშვნელოვანია ახლა უფრო საფუძვლიანი კვლევა ჩავატაროთ და კვლევაზე დაფუძნებული გადაწყვეტილებები შევთავაზოთ განათლების სამინისტროს, თუ მათთვის მისაღები იქნება. კითხვა შემოვა, ერთი რაღაცის დამატება მინდა, რაც მინდა რომ ვახსენო და შეიძლება მე კიდე უფრო რაღაცნაირად გააქტიურდეს წამოვიდეს რამე კითხვა ამასთან დაკავშირებით. კერძო სექტორთან თანამშრომლობა არის პროექტის ერთ-ერთი მიმართულება, რაც აუცილებლად მინდა რომ ვახსენოთ და ამაში იგულისხმება სხვადასხვა ტიპის თანამშრომლობა, მათ შორის ეს შესაძლებელია იყოს თანადაფინანსება სასკოლო ინიციატივების, USAID-ის აქვს ამაში ძალიან დიდი გამოცდილება პროექტებში, აი მარინა არის აქუშვერიძე და სამოქალაქო განათლების მიმართულებით მრავალი წელია უკვე ხორციელდება და ძალიან წარმატებულად გვესწრება ფონდი გუდავაძე პატარკაციშვილი, რომელიც აქტიურად არის ჩართული რამოდენიმე წელია მხარდაჭერაში სხვადასხვა საგანმანათლებლო ინიციატივების და სხვა კერძო სექტორის წარმომადგენლები და გვინდა რომ ძალიან ვითანამშრომლოთ უნარების სააგენტოსთან, გვესწრებიან დღეს აქ და კიდევ უფრო მეტი მოვიფიქროთ, როგორ შეიძლება კერძო სექტორის დაინტერესება ზოგადი განათლების სექტორში ჩართულობისთვის, იმიტომ რომ პროფესიულ განათლებას უკვე საკმაოდ დიდი მიღწევები აქვს ამ კუთხით და ვნახოთ რა მოდელები შეიძლება იყოს საინტერესო კერძო სექტორისთვის, რომელიც იქნება უფრო მდგრადი და არ იქნება რაღაცა კონკრეტულ პროექტზე მიმული, ხო, პროექტი დამთავრდა და ეს ინიციატივი დამთავრდა და ერთჯერადი აქტივობები, რომელიც კარგია, მაგრამ არასაკმარისი. შესაბამისად, ჩვენ დაგვჭირდება თქვენთან თანამშრომლობა, მათ შორის პარლამენტის, განათლების სამინისტროს იმისათვის, რომ კიდევ უფრო მეტი მხარდაჭერა იყოს სახელმწიფოს მხრიდან, იმისთვის, რომ პროექტმა შეიმუშაოს მოდელები და USAID-ის სხვა პროექტები, მარინა ეკონომიკური ფლანგის ქვეშ, ასე ვთქვათ, თქვენი პროექტი, Industry-led Skills Development და ბევრი სხვა პროექტი, რომელიც ხორციელდება და აქვს განათლების კომპონენტები და უნარების განვითარების კომპონენტები, ასე რომ პროექტს აქვს შესაბამისი ფინანსური და ტექნიკური შესაძლებლობა იმისთვის, რომ განიხილოს სხვადასხვა მოდელები კერძო სექტორის გააქტიურების და მდგრადი მოდელების შექმნის ზოგადი განათლების სისტემის მხარდაჭერისთვის და მაგდას ვეძებდით ვალით კიდე და MCA, რომელსაც ასევე დიდი გამოცდილება აქვს ამ კუთხით და ბევრი გაკვეთილი ვისწავლეთ ამ პროცესში, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ყველაფერს დავეფუძნებით და ვეცდებით, რომ განავითაროთ. მადლობა. მოგესალმებით, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი, განათლების მეცნიერებათა ფაკულტეტი. გილოცავთ ახალი პროგრამის, USAID-ის ახალი პროგრამის დაწყებას, წარმატებებს გისურვებთ და ასეთი შეკითხვა მაქვს. პროგრამა ითვალისწინებს 300 კრედიტიანი პროგრამების ხარისხის გაუმჯობესებას. ეს შედის თუ არა ამაში, ითვალისწინებს თუ არა ახალი სასწავლო კურსების შექმნას, თქვათ, გარკვეულ ტრენინგებს, პრაქტიკის კომპონენტის გაძლიერებას და მეორე შეკითხვა, თქვათ, სამი უნივერსიტეტი იქნება შერჩეული, ხვალ იქნება მსჯელობა კრიტერიუმების განხილვის თაობაზე და მიღებული, თქვათ, პროექტის მანძილზე შექმნილი პროდუქტები და, თქვათ, შედეგებით სხვა უნივერსიტეტებში ისარგებლებენ თუ არა და თუ გავრცელდება სხვებთანაც. დიდი მადლობა. ფაქტობრივად თქვენ ხვალინდელი მთელი პრეზენტაცია თემატიკა წამოჭერით. პირველი რაც მინდა ვთქვა, რომ ეს სამი პარტნიორი უნივერსიტეტი კი იქნება ძირითადი ის უნივერსიტეტები, ვისაც ვითანამშრომლებთ, მაგრამ მნიშვნელოვანი იქნება იმის აღნიშვნა, რომ ყველა სხვა უნივერსიტეტისთვისაც ეს პროექტი
გარკვეულად საინტერესო შეთავაზებებს მიიღებს და ერთ-ერთი რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ გვინდა თანამშრომლობითი ქსელების ჩამოყალიბება და ამიტომ ვიწყებთ ჩვენ მხოლოდ 3 უნივერსიტეტით, სადაც შეიქმნება ახალი კურსები. ამ კურსების გაზიარება პარტნიორ უნივერსიტეტებთან აუცილებლად იქნება შესაძლებელი, პირიქით ახალისებული იქნება. ჩვენ თან იმასაც აღსანიშნავია ის, რომ ეს კურსები შეიქმნება თითეული უნივერსიტეტის საჭიროებიდან გამომდინარე, ამისთვის ცალკე დამატებითი კვლევა ჩატარდება თვითონ უნივერსიტეტებთან და არიზონის უნივერსიტეტის მონაწილეობით. ახალი კურსები შეიქმნება როგორც თქვათ 300 კრედიტიანისთვის, რომელიც ახლა არის, თუმცა მის ესე ვთქვათ ეფექტურობაზე ძალიან ბევრი საუბარია, ასევე 60 კრედიტიანი პროგრამებისთვის და განათლების ადმინისტრირების პროგრამებისთვის, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. განათლების ადმინისტრირების პროგრამების გაძლიერებაზეც არის მიმართული ეს პროექტი. და რა თქმა უნდა, იმიტომ მოვიწვიეთ ჩვენ ყველა უნივერსიტეტი ხვალინდელ შეხვედრაზე, არა მხოლოდ თქვათ დიდი უნივერსიტეტები, რომელსაც დიდი ოდენობის სტუდენტი ყავს, არამედ მცირე უნივერსიტეტები და ისეთი უნივერსიტეტები, რომელსაც შეიძლება ქონდეს მხოლოდ ერთი 60 კრედიტიანი პროგრამა. ამიტომ ძალიან დიდი მასშტაბია ამ პროექტის, აქ შესაძლებლობა, როგორც ირინამ აღნიშნა, რომ რაღაც საინტერესო ინიციატივებს მხარი დაუჭიროს. მადლობთ. გამარჯობა, ნიკა ფარჯანაძე, განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრი. ჩვენ ძალიან ბევრი მიმართულებით თანამშრომლობთ და გვაქვს ძალიან ისეთი ნაყოფიერი გამოცდილება. ამიტომ შეკითხვასაც არ ვსვამ ჩავერთვებით თუ არა, მოლოდინი გვაქვს რომ ჩავერთვებით, უბრალოდ ჩართულობის ბუნება შეეხება ჩემი შეკითხვა, რა ეტაპზე ფიქრობთ რომ შესაძლებელია ჩვენი ჩართვა? აქ შეკითხვაც იყო, ამიტომაც არ ვიჩქარე ჩართვა რომ ბევრი მიმართულებით განსაკუთრებით აი ამ შედეგების გავრცელების თვალსაზრისით განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან ერთად ვფიქრობთ რომ მნიშვნელოვანი როლი შეგვიძლია ვითამაშოთ და აი ამ თვალსაზრისით როგორია თქვენი გეგმები? მადლობთ. თქვენთვის ჩვენ არა მარტო სურვილი გვაქვს, არამედ უკვე წერილი გვაქვს მოწერილი და თქვენს პასუხს და თანხმობას ველოდებით, რომ აქტიურად ჩავქრთოთ იმ პროცესებში, რაც არის დაკავშირებული პროგრამების აკრედიტაცია. და ვფიქრობთ, რომ ძალიან საინტერესო თანამშრომლობა შეიძლება გამოგვივიდეს, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება ჩვენი მხრიდან თქვენ შემოგთავაზოთ ექსპერტული მხარდაჭერა იმ სფეროებში, სადაც თქვენ გჭირდებათ ასეთი ტიპის მხარდაჭერა და პირიქით არ ვიცი როგორ თუ დააჩქარებთ ამ პროცესს და რეაგირებას ჩვენ წერილზე და კი ბატონო, ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც რაღაცეთ ვერ შევეხეთ, ჩვენ ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანი საკითხების გადაწყვეტისთვის უნდა შეიქმნას სამუშაო ჯგუფი, რომელთანაც კონსულტაციებს გავივლით, როგორც საუნივერსიტეტო მიმართულებით, ასევე სკოლების ავტონომიურობის მიმართულებით. და ამ პროცესში ვართ, ახლა მოლაპარაკებების პროცესში ვართ და იმედი გვაქვს, რომ ეს პროცესი ძალიან სწრაფად და ეფექტიანად წავა. თუ კითხვები მეტი არა გვაქვს, ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ მობრძანებისთვის, მხარდაჭერისთვის, ჩვენი პროექტი ღია არის თანამშრომლობისთვის და ზოგს უკვე შევხვდით, ზოგს უკვე ურეკავთ და ზოგს დაურეკავთ და შევხვდებით და ყველას აზრი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ძალიან ისეთი კოლაბორაციული პროექტია და დიდი იმედი მაქვს, რომ 5 წლის განმავლობაში მდგრად შედეგებს მივაღწევთ. დიდი მადლობა, გიწევთ მიღებაზე, ძალიან ხო დარჩი ჩვენთან სოციალური, რა ვიცი, რა ქვია მაგას, არაფორმალური ურთიერთობის. მადლობა.